რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანერი აქვს ძალიან. პოვნი მაშინ გადაცემა და. ვაშა გადაცემა მოგესალმებათ. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტის სპეციალური გამოშვება. თუ აქამდე არ გამოგიწერიათ, აუცილებლად გამოიწერეთ ყველა პლატფორმაზე: YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე და TikTok-ზე. ამას აღარ ქვია, რომ ბნელი ღრუბელი ჩამოწვა პროჭორულელთა თავს. ამას ქვია, რომ ბნელი ღრუბელი როგორც იქნა, გაიხსნა და დაატყდა თავს პროჭორულელთა ერთ ნაწილს. დაკავებულია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოფილი უფროსი გრიგოლ ლილუაშვილი, რომელსაც ბრალად ედება ქრთამის აღება ჩვენს წარმოებაში არსებულ რამდენიმე სისხლის სამართლის საქმეში. ამდენი თვეა იძიებენ, ქექავენ, ჩოთქავენ, დაკითხვებზე დაათრევენ სუსის ყოფილ უფროსს და აქამდე, აი აქამდე რატომ არ დაიჭირეს? რა გონიათ? რუსი ოლიგარქის სამყაროში ეს ძალიან მარტივად აიხსნება. ამდენი თვე უბრალოდ ვაჭრობენ. ჩვენ გიხსნით ამ ბრალს, შენ კი ბორიაზე აი ის კომპრომატები რომ გაქვს თავისი დედნები და ასლებით, აქ მოგაქვს. ჩვენ ამოვიღებთ ამ ფურცლებს, შენ კი ჯიბიდან ამოიღებ ამდენ მილიონს და აიტან ჭორვილაში. ამდენი თვე იძიებენ და იცით აქამდე რატომ არ დაადეს ბორკილები ლილუაშვილს? უთხოვია, მაინც გენერალი კაცი ვარ და ჩეკისტის დღეს ციხეში ნუ შემახვედრებთო. იმათაც კარგიო. შეხვედრია ჩეკისტის დღეს 20 დეკემბერს, როგორც ძერჟინსკის საქმის ღირსეულ გამგრძელებელს ეკადრება მეგობრებთან ერთად. ორი ჭიქა წაუქცევია, მერე გაუხდია საპარატე კიდელი, ჩაულაგებია თბილი ტანსაცმელი და 21-ში დილით მისდგომია პროკურატურას. მაგრამ იქ უთქვამთ, ახა დღეს მიშას დაბადების დღეა და შენც რუსთავის იმავე ციხეში უნდა ჩაგვსვათ, იმას ეგონება რომ საჩუქარი გაუკეთე და მოდი ახლა არ გინდა ხვალე მოდიო. წამოსულა. მისულა 22-ში, მათ უთქვამთ, დღესო ზურა გირჩი ჯაფარიძის დღე გვაქვს და არც შენთვის არ ვრცელია დღესო. წამოსულა ისევ და 23-ში მისულა. 23-ში დაადეს ბორკილები. როგორც იქნა დაიჭირეს. მოდი დავსერიოზულდეთ ახლა. სულ რამდენიმე თვეში აგვეხილა თვალი, გაგვეხსნა ყური და გავიგეთ, რომ ქვეყნის ერთი ყოფილი პრემიერ-მინისტრი და შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი უცხო ძალის აგენტი ყოფილა. იმათი დანიშნული ვიღაც დიპ სტეიტის. მეორე იმის შემცვლელი, ასევე შინაგან საქმეთა ყოფილი და თავდაცვის ყოფილი მინისტრი, ჯიბიდან გავარდნილი მექრთამე. უშიშროების ყოფილი უფროსი ევროპელი პენსიონერებისა და ქართველი ბავშვების მყლეფავი ყოფილა. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ყოფილა ჯარისკაცებისა და სნეულთა მყლეფავი. და მხოლოდ ნინო წილოსანი და კახა კალაძე ყოფილან პატიოსნები ამხელა ქვეყანაში. ხო, მართლა, კახა კალაძეზე გამახსენდა. აი, ეგ როგორ გამოდის? თბილისის საბავშვო ბაღებს მილიონებს პარავენ, ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს პირიდან უღებენ კომბოსტოსა და მანანას ბურღულს. პირდაპირი მნიშვნელობით უღებენ. და ქალაქის მერმა არაფერი იცის? აი, ეგ როგორ ხდება? ამხელა მონიტორინგის სამსახურები, აუდიტები და რა ვიღაცეები რო ყავს, ეგენი რას მიკეთებენ? რას გიკეთებენ? ეჭვიც არ გაგიჩნდა არაფერს. აბა, ფერარი დაიფიცე. მაგრამ მე მაინც ყველაზე მეტად ოპოზიციური ტელევიზიების ბრალდების ნაწილი მომეწონა. იცოდნენ რომ ლილუაშვილი კოლ-ცენტრებს მართავდა და არ ამბობდნენო. აი, ახლა ძლივს გავიგე რა ძირგამომთხრელი როლი ჰქონია მედიას საქართველოში და რატომ ებრძვის რეჟიმი მას ასეთი გამწარებით. ისე სხვათა შორის გეტყვით, რომ მთავარმა არხმა თავის დროზე 4 წლის წინ გამოიძია და დაადასტურა, რომ სუსის ნაჩანიკი კოლ-ცენტრებს კრიშავდა. და მერე იცით რა მოხდა? ლილუაშვილმა იჩივლა და მთავარი არხი თავისი უმციკლო რეპუტაციის შემხალვისთვის დააჯარიმა ერთი ლარით. ახლა კი უცებ აღმოჩნდა, რომ ბორიას ჩეკისტის ღირსება და პროფესიული რეპუტაცია ის ერთი ლარიც არ ღირებულა. ბარემ აქვე, იგივე თემა გამოძიებული ჰქონდა ფორმულას. იგივე შედეგით. ქალაქის ცენტრში, ათეულობით ოფისში, სადაც ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრებია განთავსებული მთავარი არხის წყაროს ინფორმაციით, კიბერდანაშაულში ჩართული პირები არიან დასაქმებული და ევროკავშირის მოქალაქეებს ძარცვავენ. ჩვენი რეპორტაჟიდან სამი თვის შემდეგ ლილუაშვილი დამოუკიდებელ მედიასა და ოპოზიციას პატივისა და ღირსების შელახვაში ადანაშაულებს. გვსურს საზოგადოებას ვაცნობოთ, რომ ტელეკომპანიების მთავარი არხისა და ფორმულას, ასევე ლევან ხაბეიშვილის მიმართ სასამართლოში წარდგენილია სარჩელი. მოადგნენ ახლა გერმანელებიც სავარაუდოდ, ფრანგებიც, სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, რომლებსაც აინტერესებთ როგორ ხდება ჩვენი ქვეყნიდან ევროკავშირის მოქალაქეების ძარცვა, ისე რომ არც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურია საქმის კუნჯში და თურმე არც არავინ კრიშა არ ყავს. ამაზე დარდობს ახლა ბატონი ლილუაშვილი. თქვენ იტყუებით, ახლა დაადგინა ბევრი ადამიანია დაკავებული და ბევრი კოლ-ცენტრი გაქრა. და ის კოლ-ცენტრები საიდანაც თქვენი ტელევიზიები ფინანსდებოდნენ როგორც ჩანს. თუ რამ არასწორად მახსოვს, შემისწორეთ. ლილუაშვილი არ იყო ბორიას ყველაზე სანდო კაცი და მაგას არ ქონდა ჩაბარებული, დავალებული შიკრიკობა ამერიკაში რომ გზავნიდა სავაჭრო. თქვენ მე სანქციებს არ მიწესებთ, ფულს მიბრუნებთ, მე კი ცოტა დემოკრატობანას და დასავლეთობანას გეთამაშებითო. არ ვარ მომხრე იმისა, რომ რომელიმე მთავრობამ, მათ შორის არსებულმა, მათ შორის მომავალ. მთავრობებსაც ვგულისხმობ, ეს არგუმენტი გამოიყენოს იმისათვის, რომ ჩამოაყალიბოს დიქტატურა, ჩამოაყალიბოს ადამიანის უფლებების შემლახველი რაღაც მანქანა, თუმცა სწორი ბალანსი ყოველთვის არის მოსაძებნი. მაგრამ ლილუაშვილის დიპლომატიამ მაშინ ამერიკაში რომ ვერაფერ იქნა, სანქციები რომ ვერ ააცილა ხაზი. ახლა მიეწია აღმართში ქვათა. აი ახლა მოეთხოვება ყველაფრისთვის ნამდვილი პასუხი. ყველაფრისთვის. Шакал я паршивый. У детей деньги отнял. Детский сад ограбил. ახლა მოდი მართლა დავსერიოზულდეთ. ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ გვქონდა ეჭვი, რომ ქართული სამართალდამცავი სისტემიდან ჟონავდა ინფორმაცია პირდაპირ რუსულში. ამდენი ხანია ვამტკიცებდით, რომ რუსული სპეცსამსახურები ფლობენ მონაცემთა სრულ ბაზას, სულ ცოტა ქართველი სამხედროების შესახებ და არა მხოლოდ მათზე. და ახლა ამ გამოძიებას მოუწევს დაამტკიცოს, რომ ბორიას ჩეკისტები მხოლოდ კომბოსტოსა და მანანას ბურულზე ან კოლ-ცენტრებზე ითბობდნენ ხელს და არასოდეს შეხებიან ინფორმაციას, რომ უძვირფასეს მართლა ძალიან ძვირადღირებულ ინფორმაციაზე ფული არასოდეს უკეთებიათ. აწი რა იქნება და კიდევ ვის ჩაიყოლებს ეს მორევი? გამორიცხავთ, რომ შესაძლოა აქედან გამოსულ ბრალს გაგიყენონ? ღვთისნებაა ყველაფერი, ვერაფერს ვერ გამოიცი. ხო, ჩვენც მაგას ვამბობთ. ყველაფერი ღვთისნებაა. ღმერთი ყველას მიუზღავს. ღმერთი ზემოდან იყურება. სადღაც ჭორვილას თუ აბასთუმნის მთებიდან. ეს იყო ვაშე გადაცემა თენგიზ გოგოტიშვილთან სპეციალური გამოშვებით. აუცილებლად მოიწონეთ და აუცილებლად გამოიწერეთ ყველა პლატფორმაზე: YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბედით, იმაზე მეტს ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. სიამოვნებაში გადაცემა.